მოგესალმებით ტელე და პროსტო მაყურებლებო, ეს არის 2026 წელი, ყველას გილოცავთ, ყველას გილოცავთ ასევე დამდეგ შობას. ეს არის ჩვენი სტუმარი ბანი. გამარჯობა ბანი. გაგიმარჯოს. როგორ ახართ? არა მიშავს რა. რას ელოდებით 2026 წლისგან? მაგარი წელი იქნება. 2027-ს ველოდები. 2026 წლისგან ელოდებით 2027 წელს. მოიჯველი. ოპტიმისტური პასუხია. ეს უკნიდან პინგვინია და წინიდან მე ვარ. წინიდან შენ შენ ხარ? სოფთიმ გააძრო. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორი არის ლიდერ სპორტი. გაუმარჯოს ლიდერ სპორტს სამმაგით. ჩვენი სპონსორი არის ლუდის სამაგი, ქართული კრაფტ ლუდის სამაგი და ჩვენი სპონსორი არის ასევე ნიკორა. როდის მქონდა ბოლო ბეთლი? ბოლო ბეთლი მქონდა მე რო 28-ში. ვიყავი მაშინ. აი ბეთლი იყო. თუ შეიძლება რომ საფეთქი. მაგარი ბეთლი ქონდა ისე ძმა ბოლოს ძალიან კულ და აი რავი. იმენა შენი დონე ანახე რა. მაქსიმუმი დადები, ხო? ბიჭო, ამერთხელ თუ მაპატიებთ, ჩვენგან სულ ნაპატიები დამავალებ გაჯიმა კი ძალიან. ჩვენ პატივად პატიოთ. აბა იქ. ზოგი ამას ჩვენ მინუსადაც მე რაძვალიშვილის ხოდი გააკეთე ამანაც რა, ხო, რა მე გეუბნა, რა დამირეკა, სადღაცა რაღაცა გაიშვენეო რა, ჩააყვეიდა რაღაცა. მინდაო. ხო დაწერა ვიღაცა მის თურმეო მერაბიც იღლებაო და ამ ბანიზაგებს წელს ბანის ტექსტი ავიწყდებაო. 2025 რამდენი ბეთლი ქონდა? კი მაგრამ გევდია რა 2025 დაიღო რო თქვას ეხლა. არა, 2025-ში 2025 რო თქვას. სამი? სამი ბეთლის ბეთი არ გონდა ძმა 25-ში. აბა რა იგი ძველებს გასმენიებენ? ყველა ითვლება სეზონოფები და რაღაცეები. სეზონოფები სეზონზე არ ვიყავი. სეზონზე არ სეზონზე არ იყავი შენ. ასე გულში მატკივრობ, ხო? მე რა ვიცი ეს სადღაც მედია ძა. გადია სხვათა შორის მაგარ ხოძე ძმა, მაგარ ლაინებს წერს და მაგარ ვინ? პანჩებს წერს და გადე. და რავი ნებისმიერი ბეთლს MC-ს ჩემი აზრით, კაროჩე. ოღონდ დრო მინდა ცოტა. ხო, ეხა დრო იხვეწება ეხა და ფლოუებს ეძებს თავის თავში, თორე ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. ვერ ვაჩერებს უწერს, სასწაულები აქვს დაწერილი. ხო არ გააქვს ვაფშე რამე დაწერილი. დაგიწერე, მაგრამ ჯერ ნაძვისხი მინდა მოვფთო რა ვიცი გადაცემაში. გავიდა ერთი თვე უკვე ახალი წელი რომ შემოვიდა. აი მოდი იყოს მოურთავი ნაძვისხი. მოდი იყოს მოურთავი, ხო? ხო რა და ვაფშე სულ დატოვოთ ზაფხულშიც თვითონ სცენარის პონჩია, მაგრამ ჩვეულებრივი ნაძვია ვითომ რა. ხო რა მოურთავი ზაფხულშიც გაправდება. ასე მოვიდა კიდე ერთი მეორე ხე ნეკერჩხალი და ტყე-ტყე რომ დავდივართ იმან საერთოდ. არ უნდა მას რა. არ უნდა იმას ნეკერჩხალს ვერ იტანს ეს. სადაც გიტარაა სიმების გარეშე ძმა, რა ვიღაც საიტანს. მოყურე გიტარა ხმაზე რეაგირებს. გურამ ჯაში. ეს არ იყო ძმა იუმარი რა. ძმა იყო, იყო? 25 რომ მოდის მაშინ. სადღაც მოვკარი თვალი. ხელოვნური ინტელექტი იქნებოდა. რა ძმა ადამიანი არ დარჩა და წაიყვანს იუმარი მუდლას. არა პრობლემა. კალატოსიც. ბაზარი არა რა. მოსვი მაგარი ლუდია. აი, მაშინ- ლაინი დაგიწერება. აი მაშინ მე ვეტყვი. მე ვეტყვი ძმა. სათაური გამიწერია იცი? პანის დისი. შენ ხარ სუფთა იმენა აი რა ვიცი ძმა. ტიპს ყოველთვე ნაგინებდი და მერე დეიყვანდი. ეი, ხმაო, დავიდა. ხო ხედავ, ჩვენს გვავიწყდება ტექსტები. როგორი ყოფილა? შენ ხარ სუფთა იმენა აი რა ვიცი ძმა. ტიპს ყოველთვე ნაგინებდი და მერე დეიყენე გვერდში. თქვენ რას ხაგინე იგი დაწერეთ იქανε და იმღერეთ, მაგრამ ჩვენ რაზე გვასმენიებ და რაზე გვერდში. წავშე ძმა. მაგარი უნდა. მოინტერე ლაინი იყო. პიზდეცი იყო ძმა. მე თუ ატყობს მე რას გევნი. შენ არ ეტყვი თუ ყველა მე უთხრა და მერე შენ ეტყვი? მიდი უთხარი ჯი. ბექები დაუპ. სასხას კაირეს და ყველა და ემნაირებით განარიან შენი გარდადგე. აზრი რა? მაინც არ ჩანხარ. რა? მოიცა. ვერ დამეწია კიდე. Slow motion-ში ეხლა იგეთი ფაზლი გაუძზე. თავიდან ზოგადად გავიცე? საცხას კაირეს და პელე და ემნერებით განარიან შენი გარდადგე. აზრი რა? მაინც არ ჩანხარ. დაჟე იანგ მაიკმა დაგითრია საცხა დეჯახები იმ ტერიტორიაზე მისი ნაშახა. მერე მერე კიდე? ეს რა პონტია კაც. ასე გეუნებიან იგა და რასხას გეუნებიან ის? მიდი მერე. თუ რამე არასწორად ვამბობ, აგერ ხარ ძმა. იმენა როგორ არ გიტყდება მე. ეს არის ჩემი საყვარელი ლაინი რა. დიდი გაუშვი გადე. იმენა როგორ არ გიტყდება ბიჭო. ღმერთს სახეს ვიცავ რას არ გიშითავე. ღმერთის სახელს ვიცავ. იმენა როგორ არ გიტყდება ბიჭო. ღმერთის სახეს ვიცავ რას არ გიჩითავე. იქανε ტყუა იმასავე დგომას მენდალი არ გიჩემნია. იქ მაინც წადი და იჭიდავე. მერე ძმა. ეს ცალ-ცალკე ვამბობდით მეგონა და იმიტომ ტემპში მაგა ეგე ჩასმული და ეს ხანაირები აა გამოდის. შევერე მიდი პირდაპირ. ჯერ მარტა. ჯერ მარტო ახამ რა გაგიძრო, გითხრა რომ ყველგან რეპერია მოვა, სადაც და გადააფურდნებს. შენ ყვა რომ გიცნი, შენ ძმა კაცი მეგონია, ვინც ხაზები უკეთესია, იმას მოაჯოგრიებს და იმას გადააფურდიებს. რაც ვეკაიბები კლიენტს და მაინც არ მოწონს და რა გვაყოფილი რა ვიცი. всё? მეტი რა გინდა ძმა, რა ვიცი მთელი. და ეხლა შენ რა გინდა რა? 5 წლის შემოქმედება. ეი, რა არ გონდა ძმა, რა ვთქვი, ცუდი და ფანჩი მაგისა მოხვდა ძმა, მე გიყურებდი და მოხვდა იმედი. ხო? ია, რაუნდი წაიღო კლუბამ. მე დაგიწერე ძალიან სერიოზული ფანჩი მოკლეა და ერთი და მე ხო რა. ეი. სათხარ ჩემი ლაინისთვის, პირველი მოკლე ლაინისთვის. მანქანის რული ხარ დაბნეული ველოსიპედზე. ეი. ტიპე. ამ ფოჩი რამდენიმე დარბოდა ესე. ჩემ გვანში დარბოდა ეს კაი კაცი ეს. ველოსიპედზე გონდა დაყენებული და კი არ დადიოდა იმ ველოსიპედით დარბოდა. ხო დარბოდა ქვია ეს სადაც. ესე დამაგრებული გონდა გასული და ხარზე გონდა შემოდებული და ესე დარბოდა. რაც კი რატო გაზვა. ეს ახლა კითხულობ მაგრამ ველოსიპედზე დამაგრებული რული, всё ეს მოეჩა ლაინი. უნდა ჩახვიდე ლაინი. ორი ხო გაქვს კიდე. კიდე მაქვს რაღაცეები. მიდი აბა. რად გარდავითმენი? შენ ხარ მიასოროკაში გატარებული და ავოკადო. ეს ძალიან მაგრა ძალიან მაგრა გიკაიბება ძმა და მაინც არ მოგწონს და მაინც ვერ ხვდები რა ვიცი. ზეცო, всё? ზეცო, სამი ქონა მეგონა ძმა. მაგრამ უბრალოდ ძალიან ჭრელები გამოგვუშვი რა. მე გეტყვი თუ მინდა კიდე ერთს. გითხრა? თავი გონი ემინემის პონჩი. ა? მე პლატავები. ასეთი თავი გონი ემინემის პონჩი დაერქვი ბანი ვა. ემინემი ლოდი რო ყოფილიყო რა გამოხდოდა ქვა? Просто ესეთ პონჩი. ასეთებს რითმა მე ეგორი ეს მოეწონა ყველაზე სურლელობა რომელიც აი იყო ეს რატო ძალიან ძლიერი. просто რას მე მეთხოვული. დაქშჯაინი იყო. ვეთლი არა ბოთლი. უყურე რა კაიფი ის მაქვს ნიუსი ძმა გადაცემაში რა მაგარი რაღაც მოვიფიქრე ხო მაგრამ ხურდა არ მაქვს. ჩემი არა. კაროჩე ხურდა არ გაქვს? კაროჩე გამომწერ დონაციის ლინკი გვიდეს. კიდე რა საიდან დაიძრიო ხურდა? უყურე რა ხო მომღერი ხარ დონაციის მაცადები თორე მეტროში იმღერე რა. გაგიმარჯოს. ხურდა მაინც გეგნება. დალი ეწამ იქნება კაჩუმ. კაიფია გიგიჩდე? ადაბლიო? კაროჩე დონაციის ლინკი გვაქვს რა ვიდეოში და ვინც აკეთებს დონაციას ქეში გამოგვაქვს და ყრით აქ სანამ არ გაივსება ვაგროვებთ. და 100,000-ზე რამდენი დაგროვება რენდომ გამომწერს პროსტა ფულის თავზე იმას მივცემთ. ეს ქეში ჩაგვირიცხე ზოგადად. ეხლა წინა გადაცემაში დადონატე და კაროჩე 100 ლარი მე რომ ვიყავი მაშინაც იყო რა 100 ლარი უნდა ჩაგდო? 100 ლარია ჩასაგდები უეჭველი. ვა საღომ 100 ლარი ვინც გაავსებს. 100 ლარი იმას ქნა რა. შენ საძიღარ დონაცია გაკეთდა და ფეხს ვადებ. ჩავარდა 100 ლარი. დაახლოებით არის ერთი 125 ლარამდე უკვე. 100 ახლა ჩავარდა მარტო. 100 მარტო ახლა ჩავარდა. იქ 25 100,000 გამომწერზე ეს გაივსება. მე ამის პირობას გაძლევთ და გავათამაშებთ. საჩუქრები გამოგვიგზავნა რა კომპანიებმა რა. ჩვენც არ ვიცით რა დევს. პროსტა ეს საჩუქრები მინდა რომ რენდომად ავირჩიოთ ბოლოს რა. აი. კაი შენ რომ მაშინ არა გადაო საჩუქრებია იმენა. რაც უნდა ამოხდეს შენი აზრით ამდენი ხანი ჩუმად რატო დის? გათვალისწინება ანუ დაჟე შეგიძლია რომ ეს გაგება. შეგიძლია როგორ აირჩიე იცი ესე წონით ან რაღაც იცი. ათლების ოსტრი მაქვს ნაჭამი იცი პახმელიაზე მოამზადე არ ვიცი. ლეგალურად? პრობლემა მაქვს. ხო, მან ათლების ხორცი იყიდება ჩვეულებრივად. მე კენგურუს ხორცი მაქვს ნაჭამი ძმა. გამიშვი. შენ ისი ხორცი გაქვს ნაჭამი? არ იცნობ. კანიბალა. ოღონდ განგსტერობას აწვება უკვე საყოლ ძმა. ჩვენ გამოვიგონეთ თამაში. ეს ხო ეს სამდრიანი ბანკა დაახლოებით. ეცი სანამ. მასე უთხრათ. და კაროჩე ეხლა თამაშობთ რას? კონკრეტულად ამ ბანკაში რა. რაც ჩაეტევა ის სიტყვები უნდა ჩამოვთვალოთ, ოღონდ კონკრეტული ასოდა. ქალაქობანა იცი? კი. უნდა დაშტი ხომ? და ვიღაცა რამე ასოზე გაგაჩერებს და იმ სიტყვიდან, იმ ასოდან დაწყებული სიტყვები რა ჩაეტევა აქ. აა, ოკეი. სზე სპილო არ უნდა ვთქვა. აი, ვიდეო გუჩი დაითვალე მაგრამ და რო გაგაჩერებ ასო თქვი და მაგასოზე დავიწყეთ. დაიწყე? სტოპ. თუ. ხილი ჩაეტევა ამაში. თუდან სიტყვა არ იცი რომელი? რა? თამბაქო. თამბაქო? თუთუნი. თუთა ჩაეტევა. ჩემი ჯერი თაგვი. თაგვი ხო? თახვიც ჩაეტევა მაშინ. თახვი მაშინ თალგამი. თევზი ჩაეტევა. თალგამი. თევზი უნდა გეტყვი. ეხლა თევზი. თალგამი ჩაეტევა ხო? პატარა შეიძლება იყოს ის პროსტა ის ზღაპარში გაიზარდა დიდი. თევზიც ჩაეტევა. თევზი შენ თქვი? ხო. თევზი? სწრაფად უნდა ვთქვა და თოლია ჩაეტევა. თოლია? დიახ. ბიჭო არ ვარ დარწმუნებული. რაში? მე დარწმუნებული არ ჩაეტევა. თევზს რო გაშლის არის თოლია. შენ ხო თქვი თოლიას გააჩნია. თევზი გაშლილი ასე კი არ შევიყო ძმა ასე კარშიც ვერ გაიტევა. ასე რომ მოკეცავს ასე დავიჭერე. ასე რომ მოკეცა და ასე მოკეცავს და კი ასე ჯდება საერთოდ რა კი მაგის დამჟდარი მდგომარეობა. კაი, ტოქსი ისა რა ქვია? 5 კილოიანი თოლია რა, ია ძმა ალბატროსი კი არა. თუნუქი. თუნუქის ნაჭერი ჩაერევა კი ხო, თუნუქი. თოლია ჩაადიეზე რა. მაგრამ ჩემს მერე თოლიაზე ეს იყო ძმა შენ. ხო, თუნუქი. თუნუქი. აი წინ ვინც უსწრებს. წამყვანის წინ მორბენალ რეპერს მოუგებენო. არ ვიცი, არ ვიცი. რა არის ძმა? წააგე. წააგო. ხალხი უშიშოდ დარჩა. უშიშოდ დარჩა. რამდენი სიტყვა არ ვიცი თუზე? თუზე. თუთია ძმა, ქიმიური ელემენტი კიდე. თინუსი? თინუსი, თითი, უი, თითი ძმა. თირკმელი? თირკმელი. თვალი? თარაზო. თარაზოც შეიძლება. თუთი ყუში? მოგესალმებით ორთა, ორფა, ქორფა, ოფოფა მაყურებლებო. როგორც უკვე მიხვდით, ჩვენი გადაცემა დაბრუნდა სარეკლამო ჭრიდან და ჩვენი სტუმარი არის მეცნიერებათა აკადემიკოსი, დოქტორი ბანი. გილოცავთ მეგობრებო შობას. მეგობრებო შობას. ალილოზე როდის იყავით ბოლოს? ალილოზე ბოლოს ვიყავი. ბიჭო ძალიან ბავშვობაში. მე ვარ ამყოფი. მე ვარ ყოფი და წარმოიდგინე ძალიან გრძელი იტალიური ეზო. ხო და 7 სიტყვა და ასეთ ალილოზე ვარ ნაყოფი. ეზოს გარეთ არ ვარ ნაყოფი. კორპუსში არ ვარ დაუშვათ ნაყოფი ალილოზე. შენ? ასე რეპერები ჩემ ქუჩაზე და იაროდ ალილოზე. მაგარი იქნება? იყავი ესე იგი აგროვე ფული? ხო, კი, რაღაცა, ხო. რაღაცა შეიკრა მაყუთი. აქ ფული ძირითადად მეორე დღეს რესტორანში. ისი სამთაში ლიმონადს ყიდულობდი. არა ბიჭო, არა, რესტორნამდე ასაკში. სამთაში რატო არ ყიდულობდი ლიმონადს ფახნი? იმიტომ რესტორნამდე 10 წლის რო იყავი? ხო, რაღაცა იქ. რა ბიჭო, 10 წლის რესტორანში დადიოდი? კაკრას მე დაჟე 13 წლის ასაკში რესტორნამდე მიდიოდი? რესტორნამდე ასაკი რა, მაგ დროს რესტორანში გავიდე მალე დაჟე ჩვენ როგორ დავდიოდით, იცი, გეგმა ქონდა ძმა და წერილი სტატისტიკა ქონდა, ვინ იძლეოდა ის თქვენთან ხო, იმ ბაიძე რო ბაიძე ბოლოს იტოქში. ხო, ეგეთი მაგაში არა, იტოქში ეგეთი თესლი ბაიძე იყო. ბიჭო, არა, ჩეთია პროსტა. იმ ბაიძე ყველას ლარ-ლარს გაძლევს და კამფეტებს რა და ეგ თესლია რა, იქ რომ მიხვიდე. ის ჩეთია ძმა ერთ ადგილას მოგცეს 50 ლარი და არ ვიცი 4 სხვადასხვა კუტა ჩავიცი ისე მომღერეს ახლა. ბიჭო, საჩუქრები ხო არ გახსნა? ბანი გახსენი აბა? იესნია ძმა. კიდე ეს იქ რაღაც. რა მთავარი არ მოგიღია შენ მომასმიშაო. თავარ სიტყვა არ აბაზრებს. არა ფაგი დაგიკარგა ბაბუ. გამოგივარდა. შეგიდან ბანია? ბიჭო, პროსტა ვარდისფერი რო არ ამერჩია. რა მაგარი რა. ვარდისფერი რო არ აგერჩია? შენ თუ დაუკვირდი სიტყვა საერთოდ არ აგირჩევია რა. ხო არა, იმიტომ რომ დამეზარა. ყველაფერი ისე მოხდა. ბაზარი. არაფერი არ აგიზარა. ისე არ ვაგებობ რო კაი მოდი იქნებოდა. პროსტა რა იცი აქ რა იტყო? არა, არ ვიცი, მაგრამ ჩემი აზრით აბა ესე აბა ჯობები. ბიჭო, პროსტა ეს მაქვს. ეს გააჩნია. შენ გაგონდეს მაინც. მე რა თვალხარ რო. ჩემგან ვაფშე არაფერი არ არის ძმა და ასე ხარ? ნაძვის დღეს დაუგნიო, საო. აუ ნახე მოა. ნახე ძმა, რა კაი გაჩიტა. აუ ნახე რა ესეთი გამიცა ნაძვის დღეს. საო ნამდვილი რეპერი თავზე ყურებს არ დაიჭერს. რატო არ ირთვება? ეს ელემენტი ამოიცალე თუ რეპი არ დაიჭერს. განახოთ ჩემი საჩუქარი. მიდი, ელემენტებს ცალკე გა. აი ეს არ გვინდა, იმიტომ რომ ეს რაღაცა რაკურსით დარწმუნებული ვარ, ვაფშე არ გავს მიკროფონს. ცოტა მოდი შენ ციქიდან ძმა. ერთი ესე რომ ფოტო გადავიღოთ რა. გაქვს ასეთი რამე გაკეთებული, რომ დაგითვლია ამ წესის და ამდენი დავდი. მართლა. საერთოდ რამდენი მიდევს ეგეც არ ვიცი. ისე დაადებული რო არა ისეთები ბევრი გაქვს? არა. ეგრევე და გუშინ წავშალე ყველაფერი. გუშინ წავშალე ყველაფერი. რა ყოჩი? ეგრევე ვდები. და მერე აღარ მომიყვა. არ ეტევა იქ იმდენზე? ხო რა. ლენტა დამთავრდა. Yes. ადიეძებს. რას აპირებ 2026-ში? 27 ველოდები. არ ვიცი, არაფერს. სტოპი გაქვს? პაუზა გაქვს აღებული? სადმე გადაცემის წამყვანად იმუშავებდი? არა. ტელევიზიაში? არა. სად იმუშავებდი? შენი პროფესია რა იქნება? სპარში. რომ არა მართლა გიკითხები ახლა რეპერი მართლა მსახიობი იქნებოდი მართლა თუ მეკითხები. რო არ გამოგდიოდეს? რა კი, იცი? არა გამოდიოდი. ავი რა იცი? არა. მსახიობობა? ხო, გამომდის. გამოგდის? კი. სად არ იმუშავებდი კატეგორიულად? ის არ ვიქნებოდი ჩაკუჩიანი ტიპი რო მოსამართლე? ტიქტოკში თავის მოჭრა და რაღაცებზე. ჯალათი? ხო რა. ჯალათი მოსამართლე და რაღაცები არ ვიქნებოდი. ჯალათი ხო, იტოკში პოლიციელი არ ვიქნებოდი რა. პოლიციელი? პოლიციელი ან მოსამართლე ან პროკურორი. რომელი საუკუნის მიხედვითა ეს პოლიციელი რო ჭრის თავს? ბიჭო, არა, ეს ახლა მერე სხვა რაღაც გითხარი რა, თავიდან ჩაქრუ შენი ტოპ 5 მითხარი ქართველი რეპერები. და გაიფუჭე ყველასთან საქმე. და არა. არა, იმენა გავჭამა. ტოპ 5 რა. ხო რა, ეს კარგად ხარ ეგრე კი არა. ვიცი, ეგენი ვიცი, ხო, იასნია, ისედაც ეგრე ვშვები. კაროჩე, მაგრამ პრინცი, მაინტერესებს ჩემი ტოპ 5-დან თუ იქნება. კატები, პრინცი, მესამე, ტაჰა, მესამე კაჰა, ჩემპონჩი სუბიექტურად კიდევ ვიტყვი პელეს. მეოთხეზე პელე და მეხუთეზე ვინკო. არა, ნუმერაციის გარეშე ვამბობ რა. აა, პროსტა ტოპ 5. ერთ ოთახში წედან. ხო და კაი მომღერალ ბიჭების ის არის რა. ვერ ვიხსენებ, ფულა, გამახსენებ. ზაზა დამოვიწყდა კიდე. ეს უკვე 6 ერთი უნდა მოაციო. პელეს ამოვიღებ. შენ თავი ისე წელს ამოვიღებ კიდე მეოთხე ადგილი არა. მეოთხე დრომ თქვი. აი სად ხარ მეცე 7 მერვე? ბიჭო, არა, უვერა ღადაო, არა. Overall yeah. აა, მამა ფლექსი დამოვიწყდა. მე ფელა მევასებ. რის მიხედვით? მამა ფლექსი? ხო. ყველა ჰიტია, მე მგონი. ვაიბის გამო პროსტა, ნუ ყველა რაღაც ამბავი. ჰიტი აქვს, მე საერთოდ არ ვუსმენ მეთქი. ვაფშე უბრალოდ ყველა ჰიტი აქვს, რა ფაქტია. კი, ბაზარია. და ლაივები აქვს და რკენას ჰალფ-თაიმ შოუზე ბაზრობს და კი, ბაზარია რა, მაგაში კი. პროსტა მე ლონდონის მაინტერესებდა მოდის იმენა რა ყველას სიტყვა. მაგის ტრეკზე გამოდიან და რაღაცა. ჩემპიონატზე ბაზრობდა. კაი რაღაცებს იცავს ხოლმე. ყველაზე ხშირად ისე ქართველი რეპერებიდან მევუსმენ ტაჰას, მაგრამ მართლა? ეს ტაჰას. ტაჰა მაგ ყველას გიჯოკრავთ ახლა თქვენ. ვინც ხასთან დადგა, გაანადგურავ რა. სადღაც გულს დაგწყვიტავ ბიჭო, ეგრე ნუ მაჰეი. რატო ძმა? ვიღაცას მოვუგებ და გაგიტყდება. ბაზარია რა. ვიღაცას მოვუგებ და გაგიტყდება. მართლა შეგიძულებ. ხო. ჯერ ვაფშე ის 6 ბეტლის ზედიზედ რომ მოვიგე როგორ ხარ ვაფშე რა. რა ძმა მე შეგიყარ მე რო გეუბნებოდი რა ასე ხოლმე გასწივდა. გაწვივდა რა რაღაცები. ის რო გამახსენდა ის 6 რომ მოიგო ასე მაგრამ ისე გასწივდა. ზემლიაკები ვართ რა. ბაზარია რა ძმა, მაგრამ რა იცი, მე შენ ამას რო გეუბნები მგონია რომ შენ ხოძე მოდიხარ, გამიგე? არა რაღაც მინდა მაგის თქმა. ისე შენი და ტაჰას ბეტლი, რავი, ახლო მომავალში მაინც რაღაცა ის გადაკვეთა არ გეგმა, იმიტომ რომ ჩემ ერთ ყველაზე საინტერესო. მგონი არ აღწდება რა მაინც. პირველად რომელ წელს გამოხვედი ბეტში? 2023-ში. 2023-ში აგეთ. 8 დეკემბერს. რამდენი გაქვს ასპარეზი ჩატარებული? ბიჭო 8 უკვე. 8 უკვე. ეს ბოლოს ჩათვლით? ხო. ეს იფლება ხო? მე არ წეს subscribe და 100,000-ზე ფული ცავსე ბანკას გავათამაშოთ. პროსტა რენდომ რიცხვი უნდა მითხრა რა. 1-დან 1300-ის ჩათვლით თქვი ნებისმიერი 1-დან 1-დან 1300-ის. 7. 1-დან 1300-მდე 7 აირჩიე ძმა? აგერ ამოვარდა სანდრო თავაძეს კომენტარი. გთხოვ რა მომაგებინე 15 წლის ვარ და მაგრად მევასება ნადირობა გამიხარდება თუ მოვიგებო. რა რეპერული საურჩევია. აი? შენ მოიგე. საავ. რა დედას გეფცებიან რამე მიუწერე თორე არ დაიჯერე. ნიშანი. და გადმოგეცემა. გამოიგო ძმა მსგავსი. გამოიგო და ძალიან მაგარი ამერიკული ჯარისის ხარისხის ფორმა. ჯარის ფორმა თერმული ზამთარში თავისი ეკიპირება ყველაფერი ქუდი ზედა ქვედა ასე შემდეგ და ასე შემდეგ წესს სასიარულო და სანდრო თავაძე გილოცავ შენ ბანის გადაწყვეტილებით ბანი მთქვა 7 გადავითვალე 7 კომენტარი და აღმოჩნდი შენ. სანამ მეგობრებო გადაცემას დავასრულებდეთ. მე მინდა ერთი მიმართვა რომ გავაკეთო. მიდი აბა მიმართე, ისი მიმართვა გინდა. მე მინდა 2025 წელს მიმართვა რომ დიდი მადლობა როგორიც არ უნდა ყოფილიყო, ცუდი იყო თუ კარგი იყო, ცუდი თუ იყო რაღაცა გვასწავლა. შევაჯამოთ ანუ. მე პირადად მასწავლა თავუშვათ. თუ ცუდი იყო და თუ კარგი იყო და ვინახე რომ კარგი იყო. მადლობა კიდევ ადამიანებს, რომლებმაც გამოგვიწერეთ, რომლებიც თვალს გადევნებდით და რომლებიც გულს შემატივრობდით. აუცილებლად. აქედან თვალს გადევნებთ, თუ არ გადევნებთ და ისე ხშირად თუ ვერ გხედავთ, როგორც ჩვენ ვერ გხედავთ ხშირად, ეს ჩაფაქსო იქნება ჩვენი ისა. გვიყვარხართ და თქვენი იმედი გვაქვს. არა პრობლემა, ძალიან ისეა მომწურავად ყველაფერი, ისეც რომ გულიც კი ამიჩუყდებოდა. 2025 წელი რავი არა უშავდა რა, კაი წელი იყო, ბევრი კაი მოხდა, ბევრი ცუდი მოხდა, მაგრამ საბოლოო ჯამში კაი იყო რა. ცუდი რაც მოხდა, მართლა გამომადგა ისეც ცუდი რაღაცები მოხდა, რაღაცები დავა. ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ, კაცო. ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ. მარტო კარგი მაგალითით ვერ ვისწავლით. გინდა რამეს დამატებ, ასე მითხრეს მე. დამატებ რამეს. აი მაშინ აგვიწონეთ ის რაც ვთქვით. ძვირფასად ყველა პროსტა მაყურებლებო, სიფრიფანა მაყურებლებო. ჩვენ დღევანდელი სტუმარი იყო ემინემის გარე ბიძაშვილი გარე ბაჭია. გარე ბაჭია არა ბიჭო. გარი ბაჭია. გარე ბიძაშვილი გარი ბაჭია. გარი პოტერი. გარი ბაჭია. ჩვენ დღევანდელი სტუმარი იყო ემინემის გარე ბიძაშვილი გარე ბაჭია. ერთი წლის განმავლობაში ჩვენი სტუმარი იყო 2025 წელს, რომელიც გავაცილეთ და შევეგებეთ ახალ სტუმარს 2026 წელს. ჩვენი გენერალური სპონსორია ვიდესპორტი. ჩვენი სპონსორები არიან ქართული ქრაფტული სამაგი და ხორც პროდუქტები ნიკორა. ჩვენ ასევე გვაქვს დონაციის ქილა, რომელშიც ვაგროვებთ დონაციებს, რომელიც თქვენ მიერ იქნება გამოგზავნილი ყველა როგორც ერთი ისე ყველა აქ ჩაიყრება მეგობრებო და ბოლოს თუ როდის 100,000 გამომწერზე. 100,000 გამომწერზე თქვას უკეთესი გავათამაშებთ და თუ თქვენ ერთ-ერთი მათგანი აღმოჩნდით, აქამდე თქვენი წილი არის და თქვენ მოიგებთ, შანსი გექნებათ. დაპირებულ სერიას რაც შეეხება. უკვე ახლოვდება ის მომენტი, მიდის აქტიური მუშაობები, პროცესები ყველაფერი დაძრულია და უკვე მალე სულ ახალი პროექტით შემოგიერთდებით და აბა ვნახოთ 2006 წელი როგორ დაიწყება. არ გაბზანდებოდეთ, ჩემო ტკბილო მაყურებლებო, გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო და კარგ 2026 წელს გისურვებთ. მრავალს!